რამდენი ნახე რა არის? დაგვი მაშინ. გიგვილა? გამიგვილა აუ. იღაბე დაგვიგვილა რა არ. ჩემში ნუ უნდა. არ აღია დაგადგებ და ჩემში. მიგაქვს მართლა თუ? აი ნაღა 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 უნდა კიდო? აა ისინი მოწოდი რომ არ უყვარდა შოკოლადები ამას. ბოლო ვერ მევილაპარაკეთ შენ ხო ყურადღება რომ მიაქციო მარტო ოჯახს. შეთანხმება. აი დამიჩინა შენ და. არა, მე ვერ ქნები ფიზიკურად შორს ვარ, შორს. ნუ როცა ჩამოხვალ მაშინ. როცა ჩამოხვალ მაინც საქმეს არ ყოფნის. გიო მოიცი. იმას ხო. ეითხია კაფელი წევიდა. ლაპარაკე, მოდი. ა? ეითხია კაფელი წევიდა. ხო. ასე რომ ღმერთიც შეგეწევა კაცო მაგ ვერ საქმეზე. ეხლა უპატრონოს რო უპატრონებ. მალხაზი ეგ რა შენ კროსად ვარ თვალები? სადაა ბიჭო ჩვენ შორს ვართ მეთქი შორს. მაინც წელიწადში ერთხელ არ ყოფნის ამბავი. არ ყოფნის არა წელიწადში ერთხელ არ ყოფნის ამბავი. ან იქიდან ასე ასე ხო იგი კარგია. ვინ შობა? ასე შობა მოხოლში რომ. ვინ? ირაკლი. ვინ ირაკლია? არა ახლა მას ერთი უჯრები ქალია. არა რა შობა ეს არა. რა ვერ მივხვდი სამოთა. მე ირაკლი არის რომ ჯავაზე ეს? ე. მაი აი ყუთი შემგრევე. აა პატრონობს კაცო, პატრონი ყავსო? მე აი კაი კაცო, შევეშოვით ათ. აღარ დაგაძალებ. აი მეთქი მე მეგონა რამე სხვაში ხო არა საქმე მეთქი და თუ მაღაზია გეიაროს კაცო წევიდი. თუ პატრონობს. აი რა ეს თავია რა მიაგნე. აი რა კარზე ვერ მოგიო ასე აღა აი. პასუ რაც წეიხუმრება. სხვა ირა ჩემ მოხდაცემა. რა ნუ მეგვივა რა აი რა ნუ თითო შენ რა გიხსნა? დამთავრდა მაინც. ისა. ეს რაც ყაპანობა ჩოუსხი რაც ხა პატარა. არა ახლა ყველაფერი 1000 რაღაცა. აა. ახლა 1000 რაღაცა მაგის ნუ გეშინია შენ. აუ არის მონდომება. რატომ გულდაწყვეტე რა თუ ბიჭო რა წერია? რა ვიცი დღეს მივდივარ დედამესახლით. დღეს გავდივარ საქმე აი ახალგაზრდა მაგათა მე ვერ დამთავრდა მაგაში. არა, მაგის პატრონი თუ არ უკეთესი გიპოვოთ მაიგინდა შენ? ყავდა რა იმოვდა რა. აბა რა ბღამლებ? მაგრამ მაინც რა ჩემი ძმაკაცი მოვიდა. იცი ჩემი ძმაკაცი ეგ აზორასაც ხო ყავს ყველანაირი? მამაშიც ხო ყავს იმნაირი ძაღლი. ა? ხო. მამამისს რანაირი არ ყავს იქ. სხვა კიდე მოყევი ახლა ახალ-ახალ. მაი კაი მაგ თემას მე ვეშვათ, გამოწერე მაი თემა აი რა იგინდა ახლა? რა ხდება და დამდება და ამდენ შეგავდა შეგავდა. ხედება ხო მაგრამ ხალხი ახალგაზრდობა არის აქ. ინა რა მე. არა არა. წასულებია, წასულია. სოფელ წაშლაზეა იო. წაშლილია. რამე თუ რამე გინდა მითხარი მე ყურში უცებ. ესა შენ გიყავდა ზოველი აქ კაკული. იგა არ გამაღა შეუძლია ესე იგი რაცა ხუთი ბებერია მოგტავა და გაზმე სოფელ კაცი აინოვა და დროზე საკრეფელია გიო მაქანე. აი ჯაი რო გააკეთე აი კახეთში იციან გამოთქმა ახლა პირდაპირ ვერ ბებერსო იგიუქნენო და მერე კარები გამოუკეტენო. ახლა ახალგაზრდობა გეიქცა აქედან. მერე გააკეთენ გზა. აღჭი აღარ ხო მაგრამ ახალგაზრდა მადლ გზაია უნდა ვიო რაცა დაასახო საქმე მაგ ბიჭო, არ უნდოდა მაგერი ზაქნას საქმება ტყეზე შეშვებოდნენ ხალხს და თავს-ავის მიხედავდა ხალხი. შეშვებოდნენ ტყეზე. ახლა უკეთესია, გატყიურებულია ყველაფერი. შეშა ევა იყო გუშინ ყოფილა შეშაო შეკითხვით გამგვებერ თათრეთებსაც. ბატონო შეშის ამბავი რა მე შეშაო დაფასებულია ჩაღატულში ხო 90 ლარი. მიღეთო ა? ტყეში ვთქო, ნუ ჩაღატული რომ შეშა ვიყიდო? ამის შემდეგ რა და გუშინ კაროჩე, აი დიდი ეგენი ურალები რო არის, ხელვანი მორებია და მოდიოდა სურებიდან, კაროჩე რამდენიმე მაგარი. სულებიდან. მაგას კიპიე და თვალს არ ახლა, რა აჯიებე. ვის ხა იყო მოსულები? რა თუნდა შენ და იმას მოგაჭრიოს. იო, მიშა გადაუღებ, მაგერისა, მაიდა. მიშა მიყვა, მაგის უფროსა. ჩემი ნაძვები და იგე მე და არ მოკლავდა რომ ა? დამთავრდა. მათაში ვარ, ეხა მე რევოლუცია უნდა, აი მარიო და მოწყვიტ, მაგარი. თამაშობთ მერე? ასე იგი ყეში ცხოვრა, შეშა, ვი ჩამოვიდო? მარტო ჩასვამ, ჯერ არაფერი არ არა, ზუსტად 1 2 3. ვალერის უყვარს ჩაი. არა, მასი არა, შემდეგია იდეა რო შეძლო გეცე მათ ხო შემოტრიალდი? სხვა დროს, სხვა დროს. თუ ერთი ევანა. რატო ერთი ევანა? ერთი ევანა. ხო, ხო. დაღმართია. რა რო არა, რო არა. დაღმართია? დაღმართია. დაღმართი, დაღმართი და შეხება წაღმართი. უჯაიურია რა. ასევე მე ის ხო მე უნდა გავდი მე მოგაცრო. რაშო კურდე იმანა მაშინ სა იმას თუ აი აი. ეცა ხო ცოტა გეტკინა ხო? ცოტა მე ცოტა აღარ ცოტა გეტკინებოდა იცი მოუხედე. ტყუქია ეგ. ჭკუანსელია. ე ასე აი ბოლოები მომეცი რა მე მაჩუკი ასე ამ ხელვანები ამ ხელვანები. იტებენ როგორ თავზე იტებენ თავზე. მე ცოტა მე და ცოტა ბიძაში. ბიძაში ხმია იასა. ასე ცოტა და ზევიკრავ თავზე და მომისმინე. ტელმანე ვიცი შანიძე რო აღარაა, ხო? რავი ვიცი რამდენი ხანია და გოჩაიე? მაგის ბიჭი? გოჩაიე გასმია, ხო? გოჩაიე კახაი. კახაი. კი არა, სა. სახლში სახლში უცოლოდ. უცოლოდ დაიმარჩა. უცოლოდ. აქ არ მარტოა სახლში, ხო? მოსულები მეიდომე რაცხები გეიგმო. რა შოვა რა საქმეა? რა ხნისაა მაგ ახლა? იქნებ ერთ 60 წლის, არა, არა. ისე პიატ წამდე ვთქვათ. რაცხებს აპირებ უფრო ჩვენთან ახლოს იყო ასაკით, ხო? უფროსი იყო. ხო, ასე 50 მაი მე ერთი ირაკლია მაგ სახლით ქიდი ხო და ეს ჩამოდის ზაფხულობით ჩამოდის რა. წყალი იყო, ლევი იყო და ჩვენ მასე გადავდიდით ლევზე დავდიოდით დაბლა. ხო ისე მოკლედ. ამ კი არის. საწყალი კოლიეული არის ეს ეზო სახლი. სხვიდარეზე. ხო, და ლევი როა მაგერეთ მას. გოგიან სახლი და ვარ პირდაპირ ახლა. რუსი. აი ჩვენსკენ რო გადადიხარ. ამ თონი ეს ეზოზე ამოვიდა ჩა. ხო, იას არ ქონდა ჩავარეული პირველში რა. ხო, ლევს ჭამდით ხოლმე მაგ. აბა მაგარი ხეხილიანი ეზოს. არალიობს არ წედის, არ წედის, აი ეს ბიჭი კოკი ეს რა. ყველაფერი ყველაფერი გემრიელი რო იყო. იო, ჰაერი იყო სუფთა და იმიდა იყო კაი. ახლა წამლად აქცეული ჰაერი. ყველაფერი იყო გემრიელი. წამლავია ჰაერში.